მოსახლეობის მიგრაცია უძველესი დროიდან არსებობს. შრომის პირველად განაწილებასთან, სამწყლომსონ ტომების გამოყოფასთან დაკავშირებული იყო მოსახლეობის მიგრაციის მნიშვნელოვანი მასშტაბები. მესაქონლეობის მიმდევარი ტომების მიგრაცია მიმდინარეობდა ჩრდილო აფრიკასა და არაბეთის სტეპებიდან, მოგვიანებით კი შუა და ცენტრალურ აზიიდანაც. მიწათმოქმედების განვითარებასთან ერთად მოსახლეობა გადადის ბინადარ ცხოვრებაზე, ჩნდება სოფელი, მიწათმოქმედებისაგან ხელობის გამოყოფამ განაპირობა, ქალაქების შექმნა და შემდეგ მიგრაცია მათში. უდიდესი გავლენა ევროპისა და აზიის მოსახლეობაზე მოახდინა ხალხების დიდმა გადასახლებამ. შუასაუკუნოვან ევროპაში მოსახლეობის გადაადგილებას ადგილი ჰქონდა ძირითადად იმ რეგიონებიდან, რომლებშიც შიმშილი ან ეპიდემიები მძვინვარებდნენ. უდიდესი გეოგრაფიული აღმოჩენების, რომელიც პრაქტიკულად მე-17 საუკუნეს მოიცავს, მას ამის შედეგად წარმოიქმნა მიგრაციული ნაკადები პორტუგალიიდან და ესპანეთიდან, შემდეგ კი ინგლისიდან, საფრანგეთიდან, ჰოლანდიიდან, ირლანდიიდან, ძირითადად ჩრდილოეთ ამერიკის მიმართულებით. კოლონიზაციას თან სდევდა ამერიკის კონტინენტის ვრცელ რეგიონებში ადგილობრივი მოსახლეობის ამოწყვეტა. დიდ მასშტაბებს აღწევდა აფრიკის მოსახლეობის იძულებითი ემიგრაცია ამერიკაში, რასაც თან ადამიანთა მასობრივი სხვერპლი ახლდა. თვალსაჩინოებისათვის მოცემულია და თქვენ ხედავთ ამას მოსახლეობის მთავარი მსოფლიო მიგრაციები მე-17 და მე-19 საუკუნეში. პირველით ნაჩვენებია პირველი ისეთი მსხვილი ისალის ხაზით ევროპიდან ჩრდილოეთ ამერიკაში მიგრაცია. მეორეთი ნაჩვენებია ევროპიდან სამხრეთ და ცენტრალურ ამერიკაში მიგრაცია. მესამე გვიჩვენებს მიგრაციას ევროპიდან სამხრეთ აფრიკასა და ავსტრალიაში. მეოთხე აჩვენებს მიგრაციას აფრიკელი მონების გაყვანას ამერიკაში. მეხუთე რუსეთს და უკრაინას ეხება და რუსი და უკრაინალი ხალხის აღნიშნულ პერიოდში განსახლებას. მეექვსეთი ნაჩვენებია მიგრაცია ჩინეთიდან სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში. მეშვიდეთი მიგრაცია ინდოეთიდან აღმოსავლეთ და სამხრეთ აზიაში და ბოლოს მერვეთი ნაჩვენებია შიდა მიგრაცია თვითონ შეერთებულ შტატებში. მოსახლეობის მიგრაციის მოცულობა მკვეთრად მატულობს ინდუსტრიული საზოგადოების ეპოქაში. მიგრანტების პირველი მასობრივი საერთაშორისო ნაკადი იყო ირლანდიის სოფლის მოსახლეობის დიდ ბრიტანეთში განანაცვლება მე-19 საუკუნის დასაწყისში. შემდგომში ემიგრაციის მთავარ ცენტრად იქცა ამერიკის შეერთებული შტატები და ნაკლებად ლათინური ამერიკის ქვეყნები: ავსტრალია, ახალი ზელანდია, სამხრეთ აფრიკა. მთლიანად მე-19 საუკუნის დასაწყისიდან 1914 წლამდე ევროპიდან ემიგრაციაში წავიდა 50 მილიონამდე ადამიანი. მათი დაახლოებით 1/3 სხვადასხვა მიზეზის გამო უკან სამშობლოში დაბრუნდა. მე-19 საუკუნის 70-იან წლებამდე მიგრანტებს შორის უმეტესობა წარმოშობით დასავლეთი და ჩრდილოეთ ევროპიდან იყო. ეგრეთ წოდებული ძველ ემიგრაციათ არის ეს ცნობილი. მე-19 საუკუნის ბოლოს მიგრაციის ძირითადმა წყარომ შეინაცვლა ახალი ემიგრაციის ქვეყნებისაკენ, სამხრეთი და აღმოსავლეთი ევროპის სახელმწიფოებისკენ. მე-20 საუკუნეში მოსახლეობის მიგრაციაზე დიდი გავლენა იქონიეს ომებმა. ასე მაგალითად მეორე მსოფლიო ომმა მოსახლეობის მასობრივი გადაადგილებები გამოიწვია.
მოსახლეობის მიგრაციის მიზეზებს შორის წამყვანად კლავაც იჩებოდა ეკონომიკური მიზეზები. 1946-1961 წლებში ევროპის ქვეყნებიდან ამერიკაში მიგრაციის მასშტაბმა თითქმის 7 მილიონი ადამიანი შეადგინა. მნიშვნელოვანი მიგრაციული ნაკადები მიემართებოდა ავსტრალიაში, ასევე სამხრეთ აფრიკის ზოგიერთ სახელმწიფოში, უპირატესად სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში. თვალსაჩინოებისათვის მოცემულია, და თქვენ ხედავთ ამას, მოსახლეობის მიგრაცია 19 საუკუნის ბოლოსა და 20 საუკუნის დასაწყისში. აქ განმარტებისათვის მოცემულია ძირითადი მთავარი მიგრაციული ნაკადები, ხედავთ როგორ არის აღნიშნული რუკანახაზზე, და მეორე ხარისხოვანი მიგრაციული ნაკადები. რომაული პირველით აღნიშნულია ძველი ემიგრაცია ევროპიდან ჩრდილოეთ ამერიკაში, ხოლო მეორეთი რომაულით აღნიშნულია ახალი ემიგრაცია ევროპიდან ჩრდილოეთ ამერიკაში. თანამედროვე პერიოდის საერთაშორისო მიგრაციის საწყისი დროის განსაზღვრა პირობით ხასიათს ატარებს. ზოგიერთი დემოგრაფი თანამედროვე პერიოდის მიგრაციის ამოსავალ საწყისად 1965 წელს იღებს, თუმცა ისიც აღინიშნება, რომ თანამედროვე პერიოდი მეორე მსოფლიო ომის შემდგომი დროიდან იწყება. წინა ათწლეულებთან შედარებით მიგრაციულმა ნაკადებმა განიცადა მნიშვნელოვანი ცვლილებები, ძირითადად ევროპის მოსახლეობასა და პოლიტიკურ ისტორიაში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე. არსებითი იყო აგრეთვე გლობალური ეკონომიკური განვითარება და კონფლიქტები, ძირითადად განვითარებადი ქვეყნების ფარგლებში. იმიგრაცია შეერთებულ შტატებში ევროპიდან გრძელდებოდა, თუმცა წინა პერიოდთან შედარებით მნიშვნელოვნად შემცირდა. ამავე დროს გაიზარდა მიგრაცია ლათინური ამერიკიდან. 1980-იან წლებში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღო დაახლოებით 6 მილიონი ლეგალური მიგრანტი. ვრცელი ტერიტორიისა და განსხვავებული ბუნებრივი და სოციალურ-ეკონომიკური პირობების მქონე მთელი რიგი ეკონომიკურად განვითარებული სახელმწიფოებისათვის, როგორიც არის მაგალითად შეერთებული შტატები, კანადა და სხვა, დამახასიათებელია მოსახლეობის შიდა მიგრაციის დიდი მასშტაბები და მაღალი ინტენსივობა. ომის შემდგომ ევროპაში პოლიტიკურ ცვლილებებსა და ეკონომიკურ აღორძინებას მოჰყვა მიგრაცია აღმოსავლეთიდან. დემოგრაფიულმა დაბერებამ ევროპაში გარკვეულ წილად ხელი შეუწყო მუშახელის მოზიდვას ჩრდილოეთ აფრიკიდან და ახლო აღმოსავლეთიდან. 1990-იანი წლების დასაწყისში დასავლეთ ევროპაში უცხოელი მუშახელის რაოდენობამ შეადგინა დაახლოებით 15 მილიონი. გავრცელებულია სამეცნიერო ტექნიკური კადრების მიგრაცია, როგორც წესი ნაკლებად განვითარებული ქვეყნებიდან ინდუსტრიულად განვითარებულ ქვეყნებში. ამ მოვლენას ტვინთა გადინებასაც კი უწოდებენ. საბჭოთა კავშირის დაშლას ყოფილი რესპუბლიკებიდან მოჰყვა მიგრაცია ძირითადად ცენტრალურ რუსეთში. მიგრაციული ნაკადები მოიცავდნენ როგორც ეთნიკურ რუსებს, რომლებიც ბრუნდებოდნენ თავის ისტორიულ სამშობლოში, ისე სხვა ეროვნების წარმომადგენლებს. არსებითი მნიშვნელობა ჰქონდა შრომით მიგრაციასაც. თანამედროვე მიგრაციაში მიმდინარე მნიშვნელოვანი ცვლილებები ეხება მის ისეთ სახეს, როგორიც არის ტოლვილები. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გაიზარდა იძულებითი მიგრაციის მასშტაბი. 1965 წელს 2 მილიონამდე ტოლვილი იყო, რომელთა რაოდენობა 2005 წლისათვის 9 მილიონამდე გაიზარდა. ცვლილება გაინცადა ტოლვილთა წარმოშობის წყარო, ეგრეთ წოდებულ პირობითად თუ ვიტყვით წყაროებად. 1950-იან წლებში ტოლვილების წარმოშობის ძირითად წყაროს
მიმდინარე ომები იმპერიების დაშლა და ახალ სახელმწიფოთა წარმოქმნა წარმოადგენდა. მაგალითად, 1947 წელს ინდოეთისა და პაკისტანის გაყოფის შედეგად 7 მილიონი ინდუსი გახდა იძულებული გადასახლებულიყო პაკისტანიდან ინდოეთში. 1948 წელს ისრაელის სახელმწიფოს შექმნას მოყვა 700,000 პალესტინელი არაბის გაქცევა. 1971 წელს ინდოეთ-პაკისტანის ომს მოყვა ბანგლადეშის სახელმწიფოს შექმნა და მილიონობით ადამიანის გაცვლა გადასახლება. ამის შემდეგ სულ უფრო მეტ მნიშვნელობას იძენდა განვითარებად ქვეყნებში მიმდინარე კონფლიქტები. თანამედროვე მიგრაციის ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამომწვევ მიზეზს წარმოადგენს დროებითი შრომითი მიგრაცია. მოსახლეობის მიგრაციის ანალიზი მიმდინარეობს სხვადასხვა თეორიული კონცეფციების ფარგლებში. თანამედროვე პირობებში დიდი ყურადღება ეთმობა მიგრაციის იდენტიფიცირებას მოსახლეობის კეთრად გაზრდილი ტერიტორიული მობილობის ჩარჩოებში, მის მიზეზებსა და იმ შედეგებს, რომელთა ანალიზისას არსებით როლს თამაშობენ შერჩევითი გამოკვლევები და მოდელირება. თვალსაჩინოებისათვის მოცემულია მოსახლეობის მიგრაციის სხვილი ნაკადები 1965-2005 წლებში. ერთით აღნიშნულია მიგრაცია ევროპიდან ამერიკასა და ოკეანეთში. ორით მოცემულია მიგრაცია ლათინური ამერიკიდან და კანადიდან შეერთებულ შტატებში. სამით ნაჩვენებია მიგრაცია ჩრდილოეთ აფრიკიდან, განვითარებადი ქვეყნებიდან და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან დასავლეთ ევროპაში. დროებითი შრომითი მიგრაციის ჩათვლით. ოთხი უჩვენებს მიგრაციას ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებიდან ცენტრალურ რუსეთში. ხუთით ნაჩვენებია მიგრაცია ტოლვილებისა, მაგალითად აფრიკული, ავღანური, ბალკანური და პაკისტანური და ირანული, პალესტინური და სამხრეთ აღმოსავლეთ აზიიდან. ექვსი ვიჩვენებს მიგრაციას ბანგლადეში, პაკისტანსა და შრი-ლანკიდან საზღვარგარეთ. და ბოლოს მეშვიდე ნაჩვენებია მიგრაცია ფილიპინებიდან საზღვარგარეთ. გარე მიგრაციის, ანუ საერთაშორისო მიგრაციის შესახებ ინფორმაციის მრავალი წყარო შეიძლება იყოს გამოყენებული. მათ შორის აღსანიშნავია მოსახლეობის რეგისტრები, უცხოელთა რეგისტრები, ქვეყანაში ცხოვრების უფლება, ვიზები, უფლება მუშაობაზე, ოფიციალური ჩანაწერები მიგრანტის სამუშაო ძალის შესახებ, თავშესაფარის მაძიებელთა შუამდგომლობასთან დაკავშირებული დოკუმენტაცია, აგრეთვე სახელმწიფო საზღვრის მონაცემები, მოსახლეობის აღწერები, შინამეურნეობათა გამოკვლევები და სხვა. Ну, უფრო ხშირად გამოიყენება ხოლმე სახელმწიფო საზღვრის მონაცემები, მოსახლეობის აღწერები და შინამეურნეობათა გამოკვლევები. ზემოთ მოტანილი ყველა სისტემა შეიძლება ძირითადად ორ ჯგუფად იქნას კლასიფიცირებული. კერძოდ, პირველი ადმინისტრაციული რეგისტრები, მეორე სხვა ადმინისტრაციული წყაროები, მესამე მონაცემთა მოპოვება საზღვარზე, მეოთხე შინამეურნეობათა გამოკვლევის შესაბამისი შედეგები.